მოგესალმებით ყველას. მივესალმებათ უცემოს ნუმრებს. მივესალმები საერთაშორისო სიმპოზიუმის მონაწილეებს. ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ დღევანდელი სიმპოზიუმი, კონფერენცია იმართება ჩვენ და საქართველოში. ეს არის იმის მანიშნებელი, რომ საქართველოს მიმართ ნდობა კიდევ უფრო გაიზარდა. მე მინდა აღნიშნო, რომ ეს ღონისძიება ახლახანს გამართული ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო კავშირის ITU-ს რულებიანი კონფერენციის TP14-ის შემდეგ თბილისში იმართება და მინდა პატივისცემა გამოვხადო ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო კავშირის მიმართ. მინდა აგრეთვე ბატონ ჯაოს მიულოცო ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო კავშირის გენერალურ მდივნად არჩევა, ხოლო ბატონ ბრაჰიმა სანოუს ამ კავშირის განვითარების ბიუროს დირექტორად ხელმეორედ არჩევა. ზურპასო ბატონებმა, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ მაღალგანვითარებული საინფორმაციო კომუნიკაციების სექტორი ქვეყნის შემდგომი პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური განვითარების მძლავრი საშუალებაა. ამ სტრატეგიულად მეტად მნიშვნელოვანი სფეროს სწრაფი ტემპით განვითარება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის საქართველოს მთავრობისთვის და პირადად ჩემთვის. ახალმა ტექნოლოგიებმა, ინოვაციებმა, მაღალგანვითარებულმა საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებმა ხელი უნდა შეუწყოს ქვეყანაში ცოდნაზე დამყარებული ეკონომიკის შემდგომ განვითარებას და ქვეყნის კონკურენტი უნარიანობის მნიშვნელოვნად გაზრდას. სწორედ ამიტომაც ჩვენ მჭიდრო თანამშრომლობთ მსოფლიო ბანკთან და უკვე აქტიურად ვმუშაობთ ინოვაციური საქართველოს 2020 სტრატეგიისა და მისი განხორციელებისთვის პროექტების შესამუშავებლად. ჩვენ ვაპირებთ, რომ შევქმნათ საქართველოს ტექნოლოგიურ პარკი, უკვე შეიქმნა ერთი და ვფიქრობთ, რომ განავითაროთ ასევე საქართველოს მასშტაბით სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორიები. ლაბორატორიის შექმნას ვაპირებთ. წელს ჩემი ინიციატივით დამტკიცდა კონცეფცია ფართოზოლოვანი ინტერნეტი ყველა მოქალაქეს. ეს კონცეფცია ეთვალისწინებს მთელს ქვეყანაში ღიად დაშვების ინფრასტრუქტურის დანერგვას. ასეთი ინფრასტრუქტურის მეშვეობით მოხდება ყველა დასახლებული ტერიტორიის ჩართვა მაღალი გამტარობის თანამედროვე ელექტრონულ საკომუნიკაციო ქსელებში. მისი დანერგვის ერთ-ერთი მთავარი მიზანია ქვეყნის მოსახლეობის ფართოზოლოვანი 30 მეგაბაიტით წამში სიჩქარის ინტერნეტით მიწოდება მოცვა და მოსახლეობის 50%-ის უზრუნველყოფა 100 მეგაბაიტით წამში სიჩქარის ინტერნეტით. საქართველოს მთავრობა ყველანაირად შეუწყობს ხელს ინვესტორებს ამ ინფრასტრუქტურის შექმნის პროცესში და უზრუნველყოფს მართვის ხელსაყრელ პირობებს. ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო კავშირის და ევროკავშირის შესაბამისი გადაწყვეტილების თანახმად საქართველოში 2015 წლის 17 ივნისამდე განხორციელდება ანალოგიურიდან ციფრულ მიწისზე და საეთერო მაუწყებლობას გადასვლა. მინდა აქვე აღნიშნო, რომ ბოლო პერიოდში საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სექტორის განვითარების კუთხით საქართველომ საგრძნობ პროგრესს მიაღწია და ეს იმ ახალი რეფორმების შედეგია, რომელთა მიზანიც იყო ამ სექტორის ლიბერალიზაცია, დემონოპოლიზაცია და აგრეთვე ბიზნესი დაწყების პროცედურების გამარტივება. საქართველოს მნიშვნელოვანი წარმატება საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სექტორში აისახა მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმის მიერ გამოქვეყნებულ საინფორმაციო ტექნოლოგიების გლობალურ ანგარიშში, რომლის ქსელური მზადყოფნის ინდექსში საქართველო 92 პოზიციიდან მე-60 პოზიციაზე გადაინაცვლა. ჩვენ ბოლო 2 წელიწადში 28 პოზიციით გავიმჯობესეთ რეიტინგი, რაც ფიქრობ, რომ არის ძალიან პოზიტიური მაჩვენებელი ამ რეიტინგში. მართვის ელექტრონული სისტემების სხვადასხვა მრავალრიცხოვანი სერვისის დანერგვით და საინფორმაციო საკომუნიკაციო ტექნოლოგიების ეფექტიანი გამოყენებით ჩვენ მივახციეთ იმას, რომ დღეს საქართველოში ბიზნესის რეგისტრაციის, პერსონალური დოკუმენტების გაცემის პროცედურებისა და სხვადასხვა საზოგადოებრივ მომსახურებას სულ რაღაც 15-20 წუთი სჭირდება. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მსოფლიო ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო კავშირი ეს არის ის ცენტრი, რომელსაც ცოდნის გაზიარებისა და თანამშრომლობის პროცესში შეუძლია უზრუნველყოს მაქსიმალური ინტერაქცია ქვეყნებს შორის, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს ეპოქაში. და ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ მადლობა მოახსენო პატივცემულ სტუმრებს, როგორც აღნიშნე 90-ზე მეტი ქვეყანა არის შემოსული დღეს საქართველოში, ეს არის ჩემთვის ძალიან სასიხარულო, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ჩვენ ამას ძალიან ვაფასებთ და გამოთქვათ წმენა აქვე, რომ მსოფლიო ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო კავშირისა და საქართველოს შორის მრავალმხრივი და მჭიდრო თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება. მე მინდა გისურვოთ წარმატებები, წარმატებული კონფერენცია
დიდი მადლობა გადაიხადეთ თითოეულ თქვენგანს, ჩამოგზავნებით საქართველოში. მადლობა თქვენ გებისთვის.